მოგესალმებით, გთავაზობთ ქართული ხალხური სიმღერის გაკვეთილებს. მოგესალმებით და ვაგრძელებთ კონკურსანტ რანინელებთან შეხვედრას. გამარჯობათ ბიჭებო. გამარჯობა. წინადად შემაში ჩვენ გვყავდა თქვენი მეგობარი გოგონები. დიახ. რანინა ის კონკურსია, რომელსაც ყველა დიდი ინტერესით და დიდი სიამოვნებით უყურებს. ჯერ კიდევ ცხელია ეს თემა. დიახ, რა თქმა უნდა. რანინას კონკურსი ჯერ კიდევ ახალი ამბავია, ყველა დიდათ არის დაინტერესებული და მე მგონია რომ ჩვენს მაყურებლებსაც აინტერესებს თუ ვინ არიან ის ბავშვები რომლებიც ასე ფანტასტიკურად ასრულებენ ამა თუ იმ ჟანრის სიმღერას, მათ შორის ქართულ ხალხურ სიმღერასაც და განსაკუთრებით ვინც ქართული ხალხური სიმღერის გაკვეთილებს უყურებს, მათთვის საინტერესო იქნება თქვენი გაცნობა, თქვენი დამოკიდებულება ხალხურ სიმღერასთან, როგორ ისწავლეთ, ვინ შეგასწავლათ, ადრე თუ მღეროდით და ყველაფერი მოკლედ გვითხარით ახლა დღევანდელ გადაცემაში. მე წარგადგენთ نيكოლოს ხაჯაია და გეგა შონია. დიახ. გამარჯობა კიდევ ერთხელ. გამარჯობა. نيكოლოს, მოდი გითხარი. სანამ გაჩნდებოდა რანინა, მანამდე როგორ დაინტერესდი საერთოდ მუსიკით, ოჯახ სახლში მღეროდნენ თუ არა? თუ საიდან მოვიდა შენთან მუსიკა საინტერესო? ნუ მე ერთხელ ვიყავი წასული რესტორანში, ახლობლები იყვნენ იქ და იქ რომ ღეროდნენ ადამიანები, ანუ კაცები, ქალები, მეც მან მომღერლები, ხო, ანუ თან მომღერლები არ იყვნენ, მაგრამ იცოდე სიმღერა და მეც მომეწონა და მაინტერესა და მაშინ დავდა იქ პირველად სცენაზე. ოღონდ ჩვეულებრივი ის იყო დიდი აფერი. მე პირველად გახსოვს. Ну, ცოტა ჩემი სიმღერა არ მიმღერია, იმ ძილის სიმღერა ვიმღერე ერთი ბავშვებს, ხო, იავნანა და ცოტა ჩემი სიტყვებით. აჰა, ანუ შენი სიტყვებით და აი, იყო ჩემი პირველი ნამღერი. მე უფრო დაინტერესდი და ჩემ მშობლებმაც მიხვდნენ. ეხლა მე თქვენ მკითხეთ, ვინ მღეროდა ჩემ ოჯახში? ჩემ ოჯახში მღერის ორი ადამიანი, ერთი ჩემი დედა. ისიც კარგად მღერის და ერთი ჩემი ბებოს ძმა, გოგიტა. დედა გიმღეროდა ყოველთვის ალბათ, ხო? კი, არა, ის თავშვის მღერის ხოლმე ოთახში. კი ბატონო, ეს ყველაზე მნიშვნელოვანი ამბავია, იცი? უბრალოდ მას ძალიან ვეყურადღება, არ მიაქცია სიმღერის ნიჭი, როცა გამოვლინდა, მაგრამ მე მომაქციეს და ახლა მაგიტო მდგავა რანინაზე. აბატონო, კი ბატონო, სცენაზე. გასაგებია, გეგა, შენთან? ანუ მე ასე ვთქვათ, ანუ როგორც დედა ჩემი მიყვება, წინახევრი და მღერი, იმიტომ რომ ანუ რო ვთქვათ, აი ეს მთლიანად მუსიკალური ოჯახი გვაქვს და ანუ ფორტეპიანო რომ გვიდგას, აი როგორც კი, ანუ რომ მესმოდა ეს ხმა, ყურით მიმეშვია და ანუ აღმომაჩნდა მუსიკალურის ნიჭი. და ანუ დავიწყე სადღაც, როგორც დედა ჩემი მიყვება წინახევრის ასაკიდან სიმღერა და იმის შემდეგ ანუ ასე ვთქვათ, ჩემი რეპერტუარი და ასე ვთქვათ, ანუ თავიდან როგორც იყემ მოყვარული შენ პროფესიონალი, ნელ-ნელა ჩემი რეპერტუარი იზრდება და იზრდება. შენ ახლა პროფესიონალი ხარ? არა, ვერ ვიტყვე რომ პროფესიონალი ვარ. აი პროფესიონალები არიან აი ბიტლსები, ქართველები და ყველაზე კარგად დამახსოვრდა ჰამლეტ გონაშვილი, იმიტომ რომ ის ნამდვილად ასე ვთქვათ, ანუ ქართველების გამორჩეული მომღერალია, ყველა დროის ალბათ შეიძლება ითქვას, ხო, ძალიან დიდი მომღერალი. აი შენ რა მოგწონს ჰამლეტ გონაშვილის შესრულებაში, რო უსმენ ხოლმე რომელიმე სიმღერას? რა არის შენთვის ყველაზე ისეთი? ანუ ველას ძალიან კარგად ღერის, ზოგადად აქვს საოცარი ხმა და ანუ საოცარი ნიჭი აქვს ჰამლეტ გონაშვილს. ანუ არა მარტო ის რომ ღერის, თუ მღერი, ანუ ისეთი ასე ვთქვათ, თან თუ მღერი უნდა უკრავდე და ის ისეთი ნიჭიერი ადამიანი იყო, რომ თავის თავს უკეთებდა აკომპანიმენტს და ანუ არა ვიღაც ედგა, ანუ თავის თავს უკეთებდა. ძალიან საინტერესო შეფასებაა და მინდა მადლობა გითხრა იმისთვის, რომ შენ ამაზე ნაფიქრი გაქვს. იმიტომ რომ ასეთი მარტივი არ არის ეს ყველაფერი. მეც შევა მოყვეთ ჩემს საყვარელ მომღერალზე. ჩემს საყვარელ მომღერალი არის მაიკლ ჯექსონი. იმიტომ რომ
ძალიან კარგად ხედავს და ეძახიან პოპის მეფეს ეთროულად. მან ძალიან ბევრი სიმღერები იმღერა და არ არის ჯერ აღმოჩენილი ის გამო მოკვდა, მაგრამ ერთი რაღაცა ვიცი რომ ისტორია დიდი ხანი დაიმსახურა სამღერას. ჯექსონის ქორეოგრაფიულ ნაწილზე რას ვეტყვი ალბათ ცეკვას. ცეკვაზე მინდა ვთქვა რომ თავისი პოზები და თავისი რეპერტუარი ქონდა ცეკვებშიც. შენ ხო არ გიცდია ესეთი ილეთების შესრულება? კი, ცოტა მიცდია და რაღაცა ძალიან ისეთი ის აქვს და ზოგიერთი ვერ ვისწავლე, ზოგიერთი ვისწავლე. კარგი, ჯექსონს თავი დავანებოთ ახლა და გადავიდეთ ხალხურ სიმღერაზე, ქართულ ხალხურ სიმღერაზე, რომელიც შენ წარმოადგენი ანსამ შავნაბადასთან ერთად კონკურსზე. რა სიმღერა იყო ეს, რომელი კუთხის სიმღერა იყო და კონკრეტულად გვაინტერესებს რომელი ხმა შეასრულა? ეს იყო გურული კრიმანჯული. ძალიან ძნელი სიმღერა იყო, მაგრამ დათო დამეხმარა და ამის გამო მადლობას ვუხდი. გასწავლა კრიმანჯული, ხო? ხო. შეიძლება პატარა მონაკვეთი რო განახო კრიმანჯულის? ნუ წაიმღერო ისე. კი. აბა მიდი. ირიაჰო, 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 ირიაჰო. მადლობა, ძალიან მაგარი ბიჭი ხარ. მადლობა, ძალიან მაგარი ბიჭი ხარ. ნიკოლოზ, იცი რა მითხარი? შენ პირველად ხალხური სიმღეროდის მოისმინე? პრო სხვა რამეა საერთოდ ჯექსონი და მისი მუსიკა და ის ჟანრი და სხვა რამეა ჩვენი ქართული ხალხური სიმღერა და მაინტერესებს აი ამ ორ დიცხოვებას შორის როდის ეზიარე და პირველად როდის შეხვდი ქართულ სიმღერას? მე პირველად ქართულ ხალხურ სიმღერას შევდი ბავშვობაში, მამა არასდროს არ მიმღერია და მე ცადე ხალხური სიმღერის შესრულება რანინაში. მანამდე არ ქონდა ნამღერი? არა. და როგორია? აი, ხო მუსმენ ჯექსონსაც მღერი. ხო, ეხა რა გამოიანგაშა ყველაფერით. პოპი და ქართული ხალხური სიმღერა, ანუ საქართველოს სიმღერები ძალიან განსხვავდება ერთმანეთისგან. იმიტომ რომ ერთნა სულ სხვანაირი ჟღერადობა აქვს, სხვანაირი ილეთები აქვს და კიდე სხვანაირი ჟანრი. და ყველაზე მთავარი არის ის, რომ მრავალხმიანია, ხო? ხო. აი, ყველა ორივეს აქვს მინუსი და ორივეს აქვს პლუსი ერთმანეთისკენ. ანუ ორივეს აქვს ორივე მხარე განსხვავებული. გეგას ვკითხავ ამას. აი, შენი აღქმით როგორია ქართული ხალხური სიმღერა? ვუთხრათ ჩვენს მაყურებელს, იმიტომ რომ მათ აინტერესებს შენნაირი გამოცდილი მომღერლის აზრი. ანუ ქართული ხალხური სიმღერა არის ძალიან ლამაზი, იმიტომ რომ პირველ რიგში მთელი გუნდი, ანუ სოლისტიანი მღერიან აკაპელაში, ზოგჯერ ჩონგურის ან ფანდურის თანხლებით. და ზოგჯერ სხვა ინსტრუმენტებით ქართული. როგორ არა. და ეს იმიტომ არის ლამაზი, რომ ისინი სხვადასხვა ხმებში იშლებიან. ანუ შეიძლება კი ერთი ტექსტი იყოს, მაგრამ სხვადასხვა ხმები არაც სიმღერას ხდის მრავალფეროვანს და აი საინტერესოა ძალიან მისი მოსმენა. შენ გადაწყვიტე რომ გინდა თუ არა აფხაზური სიმღერა უნდა ვიმღერო, ასე მითხარი მე. დიახ, ანუ როგორც იცით, მე ვარ წარმოშობით აფხაზეთიდან, მაგრამ ანუ მანამდე ხალხურ სიმღერასთან არანაირი შეხება არ მქონია, არასდროს არ მიმღერია და ეს ტური იყო ჩემთვის აი ორმაგად საპასუხისმგებლო, იმიტომ რომ უნდა მემღერა ხალხური სიმღერა, ამას დემონტებული აფხაზური. ანუ ძალიან ლამაზი სიმღერა იყო, მემღერე გუდისა და შარატინი და ძალიან სიამოვნებდა განსაკუთრებით გუნდსთან ერთად სიმღერა, იმიტომ რომ ბევრად საინტერესო იყო ვიდრე მარტო სიმღერა. შენ რა იმღერე ნიკოლოს? მე ვიღარე გურული კრიმანჯული. აი გურული კრიმანჯულის სიმღერის დროს ეს ხომ ტექსტი სხვა გაქვს შენ, მეორე ხმა სხვა ტექსტს ამბობს, ბანი სხვა ტექსტს ამბობს, არ გაგიჭირდა? ნუ კი, ცოტა გამიჭიდა თავიდან, მაგრამ მე შევეჩვიე ამ ყველაფერს და ვისწავლე ჩემი ხმა და ამიტომ აღარ მეშლებოდა და კიდე თქვენ ძალიან დამეხმარეთ ამ ყველაფერს. ხო, მოვისმინოთ შენი სიმღერა. დიახ. მოვისმინოთ. ეს არის გურული ფერხული ნიკოლოზ ქაჯაია და ანსამბლი შავნაბადა.
ჩვენ ვისმენდით გურულ ფერხულს, ნიკოლოზ ქაჯაიას და ანსამბლ შავნაბადა შესრულებით. გეგა, შენ უნდა კითხო, რაგანცთა იყო, რომ ისმინე ნიკოლოზის შესრულებული კლიმანჯული? პირველ რიგში, ანუ ნიკოლოზმა, ანუ ძალიან პასუხის გებლიანად მოიკიდა ანტურს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან რთული სიმღერა, არა მარტო ასე ვთქვათ, ანუ ტემპრალურადაც ძალიან რთულია, ძალიან მაღალი ნოტები უნდა აიღო, რაც ანუ ბევრი ვერ იღებს. შეიძლება ბევრმა გამოცდილმა მომღერალმა, ქართველმა თუ უცხოელმა, უბრალოდ ვერ მოახერხოს. ანუ ტექნიკურად ჭირდება ამას შესრულება. Там товария კიდე ხასიათი, ხო, განსაკუთრებით აფხაზურ სიმღერებში. აი, რას გრძნობდი, როცა შავნაბადასთან ერთად მღეროდი აფხაზურ სიმღერას ანიმაში? ანუ ისეთი განცდა გეუფლება, რომ ასე ვთქვათ, რომ შევადარდ უცხოური და ქართული ხალხური სიმღერები, ჩვენ ვამჩნევთ, რომ ქართულ ხალხურ სიმღერებში, ანუ შენი სამშობლოს, ანუ ასე ვთქვათ, რომ ვენებში შენი სამშობლოს სისხლი გაქვს და აი ძალიან ძარღვიანია, შენ სამშობლოს უძღვნი ამ ყველაფერს და აფხაზური სიმღერის დროს ეს იყო ძალიან მუხტიანი სიმღერა და ძალიან საინტერესო, არა მარტო მუსიკალურა, არამედ შინაარსობრივადაც. ახლა მითხარი წინა გადაცემაში გოგონებს ვკითხე მათი დამეგობრების შესახებ. დიახ. თქვენთან როგორ არის ეს სიტუაცია ბიჭების ნაწილში? ანუ როცა აგუყანეს ყველანი ათეულში და პირველ რეპეტიციაზე ერთმანეთს შევხვდით, უკვე ნელ-ნელა გავიცანით ერთმანეთი. თავიდან კი ანუ ესე ცოტა შორიდან რომ უყურებდით ერთმანეთს, კარგად რომ არ ვიცნობდით, მე ერთმანეთს ან ხშიად რომ ხედავდით, დაუმეგობრდით და ძალიან დავახლოვდით. ნიკოლოზ, შენ როგორ ფიქრობ, როგორი სამეგობრო შედგა რანინაში? მე ფიქრობ ძალიან კარგი და კეთილი, იმიტომ რომ ერთმანეთს პატივს ვცემთ პირველ რიგში. მეორე ერთმანეთს სულ გულშემატკივრობთ, ეს მეორე და ჩვენთან კონკურენცია არ შეიგრძნება, იმიტომ რომ ჩვენ ერთმანეთს როგორც მეგობრები ისე ვართ. მოდი მაშინ მოვისმინოთ ახლა გეგას ნამღერი გუდისა შარატინ და ისევ დავბრუნდეთ და გულშემატკივროთ, ვნახოთ ერთი როგორ გამოვიდა რანინას და კიდე ერთხელ მოვისმინოთ. გეგა შონია და ანსამბლი შავნაბადა აფხაზური სიმღერით გუდისა შარატინ. Oh.
ჩვენ ვისმენდით სიმღერას გუდისა შარატინ გეგაშონია დასამუშავნობა და მღეროდა. მე მინდა მადლობა გითხრათ რომ მოხვედით ჩვენთან. გაგვიზიარეთ თქვენი ემოციები და კითხავთ ერთს რომ როგორ ხვდებათ ხალხი? ანუ გარეთ რომ გადიხართ და ამდენი სიმღერა რო გაქვთ ნამღერი და ყველა თქვენ რომ ვიყურებთ როგორია მე ეს შეგრძნება? აი ძალიან ისეთი ანუ ერთხელ ვიღავი წყნენ ჩასული და ვიღაც გოგონებმა შემაჩერეს სურათის გადასაღება და აი მაგ მომენტის შემდეგ აი თვალება აბრწყინებული დავდიოდი ისე ძალიან გამეხარდა რომ მიცნეს. ნიკოლოს შენთან რა ხდება? სათოთ მე მილოცავე ხომ ფოტოს ამთხოვენ, მაგრამ მილოცავე რომ მოვიგე და თბილისში ხდება ეს ყველაფერი, თბილისში მილოცავენ და თურმე ბავშვებმაც მომილოცეს ეზოში ვინც არიან. ვინც იციან რომ რა ინახა? ხო. და თქვენს ყველამ სკოლაშიც ბევრმა ადამიანმა მომილოცა, მასწავლებლებმაც მომილოცეს, აი დღეს მათემატიკის მასწავლებელმა მომილოცა კრიმანჭულზე. დაგიწერა ხუთიანი, ხო? არა, ჯერ რიცხვები არა ჩვენთან. თუ 10-იანი. დიდი მადლობა მოკლედ რომ იყავით ჩვენთან ერთად და მგონია რომ ძალიან გაახალისეთ ჩვენი მაყურებელი გაუზიარეთ თქვენი შეხედულება ხალხურ სიმღერაზე. არაჩვეულებრივი ორი ნიმუში მოვისმინეთ თქვენთან ერთად და წარმატებებს გისურვებთ. და მაინტერესებს, აი ბოლოს მაინტერესებს თუ ფიქრობთ იმას რომ ქართული სიმღერა ან ზოგადად სასიმღერო კულტურა შეიძლება გახდეს თქვენი მომავალი ცხოვრების თანდევი, საქმე, ცხოვრების წესი ან პროფესია? მე ფიქრობ რომ კი შეიძლება და ძალიან ბევრი შანსი აქვს, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ქართველები და როგორც ჩემი აზრით ჩვენ მხოლოდ ამ ერთხელ არ შევასრულეთ ქართული ხალხური სიმღერები და კიდევ ბევრჯერ შევასრულებთ. მე კი ანუ კი მიფიქრია, იმიტომ რომ როცა გაქვს ნიჭი თან, ანუ ისეთი ხელშეწყობა გაქვს, რომ აი არ ვიცი, ანუ კი მიფიქრია, რომ მუსიკას შეიძლება გავყვე, ანუ მე უფრო პროფესიონალურად დავხვეწო ჩემი თავი, უფრო მეტ პროექტებში მივიღო მონაწილეობა და ასე შემდეგ. მიხარია ძალიან. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა, რომ მიყავით ჩვენთან. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. წარმატებებში. ჩვენი გადაცემა დასრულებულია. ვმასპინძლობდით რანინელებს, ფოლკლორისტურის მონაწილეებს. რა თქმა უნდა, ამ გადაცემებს ვაგრძელებთ და შემდეგ გადაცემაში ჩვენთან კიდევ იქნებიან რანინელები სტუმრად და ვისაუბრებთ ქართულ ხალხურ სიმღერაზე, კონკურსზე, რანინაზე. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. ჩვენთან ერთად ისწავლეთ ქართული ხალხური სიმღერა. აბადელოდი ყოველი მოდა.